მოგესალმებით რუბრიკაში საუბრები ბიზნესსა და ევროკავშირზე, რომელიც შვედეთის მხარდაჭერით მზადდება. დღეს მდგრადობასთან დაკავშირებულ რეგულაციებსა და სტანდარტებზე ვისაუბრებთ. ასევე სტუმრებთან ერთად შევაფასებთ გაეროს გლობალური შეთანხმების საქართველოს გზელის მიერ ბრიუსელში განხორციელებულ სასწავლო ვიზიტსაც, რომელიც მიზნად ისახავდა ევროპულ ინსტიტუტებთან დიალოგის გაღრმავებას და იმ რეგულაციების უკეთ გააზრებას, რომელიც ბიზნესის საქმიანობაზე სულ უფრო დიდ გავლენას ახდენს. ვიზიტის ფარგლებში შეხვედრები გაიმართა ევროკომისიაში, ევროპარლამენტში, ევროსაბჭოში, ევროპის ეკონომიკურ და სოციალურ საკითხთა კომიტეტში, რეგიონების კომიტეტში, ასევე ევროპის ფინანსური ანგარიშგების მრჩეველთა ჯგუფთან, Accountancy Europe-ის წარმომადგენლებთან და მეჰელენ კემპენის სავაჭრო სამრეწველო პალატასთან. დისკუსიების ერთ-ერთი მთავარი თემა იყო მდგრადობასთან დაკავშირებული ევრორეგულაციები, მათ შორის კორპორაციული მდგრადობის ანგარიშგების დირექტივა, ევროპის მდგრადობის ანგარიშგების სტანდარტები და ნებაყოფლობითი სტანდარტი მცირე და საშუალო საწარმოებისთვის. გამართულმა შეხვედრებმა დაადასტურა, რომ მდგრადობა, გამჭვირვალობა და პასუხისმგებლიანი ბიზნეს ქცევა ევროკავშირში მოქმედი პოლიტიკისა და ბიზნეს პრაქტიკის განუყოფელ ნაწილად განიხილება, რომლის გათვალისწინებაც სულ უფრო მნიშვნელოვანი ხდება საქართველოს იმ კომპანიებისთვის, რომლებიც უკვე საქმიანობენ ევროპულ ბაზრებზე ან სამომავლოდ გეგმავენ ამას. როგორ ხედავენ ევროკავშირში კერძო სექტორის როლს მდგრად განვითარებაში და რატომ არის მნიშვნელოვანი ევრორეგულაციებთან შესაბამისობა და ევროპული პრაქტიკის გაზიარება საქართველოს ბიზნეს სექტორისთვის? ამ საკითხებზე დღეს ჩვენ სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ. მივესალმებით ჩვენ სტუმრებს, ჩვენთან ერთად არიან იზა გოცაძე, აჭარისწყალი ჯორჯია სტრატეგიული კომუნიკაციების ხელმძღვანელი და აკაკი კუხალეიშვილი, გაეროს გლობალური შეთანხმების საქართველოს გზელის ბიზნესისა და ადამიანის უფლებების მენეჯერი. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. იზა, მოდით პირდაპირ თქვენთან დავიწყებ საუბარს და დავიწყოთ ბრიუსელის ვიზიტის შეფასებით. თქვენ ერთ-ერთი წევრი ყავით ამ დელეგაციის და რა იყო მთავარი გზავნილები, რა გითხრეს ევროპაში კანონმდებლებმა, იმ ადამიანებმა, რომლებიც მე ამ კანონმდებლობას უკვე პრაქტიკაში ახორციელებენ, რა წამოიღეთ საქართველოში და ზოგადად როგორ შეაფასებდით ევროკავშირის საერთო მიდგომას ამ მდგრადობის და პასუხისმგებლიანი კორპორაციულ პასუხისმგებლობაზე. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მოწვევისთვის. ჩვენ დღეს ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვან თემებზე უნდა ვისაუბროთ. ბრიუსელში ვიზიტი იყო ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი, ვინაიდან ჩვენ კიდევ ერთხელ ამ ქართული ბიზნესის წარმომადგენლება, რომლებიც ამ ვიზიტში მონაწილეობდით, კიდევ ერთხელ დავინახეთ, რომ ევროკავშირისთვის მთავარია ბიზნესთან მიმართებაში მდგრადობასთან დაკავშირებული საკითხები. ეს უკვე აღარ განიხილება, როგორც თქვა, რაღაცა დამატებითი გარემოება, ან თქვა ბიზნესის კეთილინება, არა. მდგრადობა არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რომელსაც განსხვავებულად უყურებს უკვე ევროკავშირი. ევროკავშირი ამას უყურებს, როგორც არა მხოლოდ ბიზნესის თქვა მომგებიანობა ან ფინანსური კარგი მაჩვენებლები, არა. ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორებია თქვა, ეს ბიზნესი როგორ იცავს გარემოსთან დაკავშირებულ საკითხებს, როგორ იცავს ადამიანის უფლებებს და საბოლოო ჯამში როგორია მისი ხედვა, იმიტომ რომ ეს არ არის, როგორც ერთხელ აღნიშნავ, ეს არ არის მხოლოდ თქვა მათი კეთილინება, არა. ევროკავშირი ამას უყურებს როგორც კონკრეტულ დირექტივას, რომელიც ბიზნესმა უნდა ასახოს თავის ოპერაციებში. ჩვენთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი როგორც ქართული ბიზნესისთვის იყო ის, რომ ქართულ ბიზნესს, რომელსაც უნდა რომ კონდეს ევროკავშირის ბაზართან წოდომა, ან არა მხოლოდ წოდომა, იყოს თქვა დიდი ევროპული კომპანიების მიწოდების ჯაჭვში. მათთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დღეს დაიწყონ ამ დირექტივების ასახვა თავის საქმიანობაში, მიუხედავად იმისა, რომ მათ ამის ვალდებულება არ აქვს, ვინაიდან ხვალ კონდეთ გარანტირებული ბილეთი, ესე ვთქვათ, ევროკავშირის ბაზარზე. ძელვადიანი პროგრესისთვის და წარმატებისთვის დღეს უნდა დაიწყოს მოქმედება ბიზნესმა. გეთანხმებით სრულიად. აკაკი, თქვენს გთხოვთ შეფასებას ზოგადად ასეთი ტიპის შესაძლებლობები, რაც არის მაგალითად, თუნდაც ბრიუსელში განხორციელებული ვიზიტი, ასევე სხვა ასეთი აქტივობები, რამდენად მნიშვნელოვანია ქართული ბიზნეს სექტორისთვის, იმიტომ რომ ეს არის ხო რაღაც ერთ სივრცეში ხვდები კანონმდებლებთან, სხვადასხვა სტეიქჰოლდერებთან, თქვენი შეფასება როგორი არის ამ მიმართულებით, როგორც ქსელის წარმომადგენლის? მოგესალმებით. რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია ასეთი ვიზიტები, რადგანაც ეს არის შესაძლებლობა პოლიტიკის შემქმნელებთან გქონდეთ ურთიერთობა და მათგან მოისმინოთ, ექსპერტებისგან მოისმინოთ კონკრეტულად რაში გამოიხატება ეს რეგულაციები, რა პრაქტიკული ნაბიჯები უნდა გადადგან კომპანიებმა იმისთვის, რომ დააკმაყოფილონ ეს მოთხოვნები და ასევე რა თქმა უნდა, რა შესაძლებლობებს იძლევა ეს ყველაფერი, ხო? იმ მდგრადების რეგულაციების დანერგვა, რა თქმა უნდა, დაკავშირებულია ძალიან ბევრ შესაძლებლობებთან ბიზნესისთვის
და სწორედ აი რა შესაძლებლობებზეა საუბარი ამასთან დაკავშირებით და დამატებით მინდა აღვნიშნო ისიც რომ ჩვენს კომპანიებს ჰქონდათ შესაძლებლობა შეხვედროდნენ ბიზნესის წარმომადგენლებს, რომლებმაც პრაქტიკაში დაანერგეს ეს ყველაფერი და ძალიან ბევრი წლებია ამ მიმართულებით მუშაობენ. აქვს ძალიან დიდი გამოცდილება და შესაბამისად ეს არის მნიშვნელოვანი მათთვის. ახლა თუნდაც ისინი ისმენენ უკვე უშუალოდ იმ ავტორებისგან, რომლებიც ამ რეგულაციებს ახორციელებენ ყოველდღიურ საქმიანობაში. იზა თქვენთან დაბრუნდები, ისე აკაკი მახსენა ევრორეგულაციები ამ თემას მივუბრუნდებით უფრო სიღრმისეულად უკვე აკაკისთან ერთად გავშლით ამ თემას. აი თქვენ მინდა კითხოთ იქ ერთ-ერთი ძირითადი თემა, რაც განიხილებოდა, იყოს სწორედ ეს ევრორეგულაციები. აი თქვენი როგორც ბიზნეს სექტორის წარმომადგენლის მხრიდან რა იყო ყველაზე ისეთი საინტერესო, დაწურებული ყველაფერი საინტერესო იყო, მაგრამ ესე გამორჩეულად, ან პრაქტიკულად მნიშვნელოვანი თქვენთვის, როგორც ქართული ბიზნესის წარმომადგენლებს, რაზე გააკეთეს აქცენტი ევროპელმა პარტნიორებმა თქვენთან საუბარში? პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენ ფაქტიურად აი ველაპარაკებოდით როგორც პოლიტიკის შემქმნელებს, ამ რგოლში თითქმის ყველა წამყვან ორგანიზაციას შევხვდით ამ ერთი კვირის განმავლობაში და აი კონკრეტულად იმასთან შეხება თქვა, როგორ იქნება ეს პოლიტიკა, რატომ არის მნიშვნელოვანი და კონკრეტული მაგალითების განხილვა ჩვენთვის იყო ძალიან ღირებული და მნიშვნელოვანი ინფორმაცია. გარდა ამისა, იქ გამოჩნდა ძალიან მკაფიოდ, რომ ევროკავშირი ბიზნესისგან არ ითხოვს, რომ იყვნენ იდეალურები. ის ითხოვს, რომ მაქსიმალურად წარმოაჩინონ გამჭირვალედ მთელი ის პროცესი, თქვა, როგორ ახორციელებენ მდგრადობას, რომელიც რა თქმა უნდა მარტივად მისაღწევი არ არის, მაგრამ იმდენად მნიშვნელოვანია, ეს არის ბიზნესის ახალი ენა. ახალი ენა. ევროკავშირის ბაზარზე გინდა მოხვედრა, მაშინ ევროკავშირის ბაზარზე მოთამაშე კომპანიებს უნდა ელაპარაკონ მათთვის გასაგებ ენაზე. შესაბამისად, ESG დირექტივა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, რომ არ აქვს მნიშვნელობა ამ დირექტივის ქვეშ შენ კონკრეტულად დღეს მოქცეული ხარ თუ არა. ამ წესების ცოდნა, რეგულაციების ცოდნა. აი ჩვენ შემთხვევაში იყო ძალიან ღირებული, რომ აი მართლა ამ ადამიანებს, რომლებიც არიან თქვა, ქმნიან კანონმდებლობას, რომლებიც არიან აღმასრულებლები, რომლებიც ემუშავებიან ბიზნესს, უშუალოდ ვესაუბრებოდით კონკრეტული მაგალითები, თქვა, როგორ შეიძლება მდგრადობის სტანდარტები დაინერგოს ბიზნესის საქმიანობაში ეტაპობრივად, ეს არ ხდება ერთ-ერთი, რა თქმა უნდა, ეს არის გრძელვადიანი პროცესი და ჩვენ მათგან მივიღეთ ძალიან ღირებული ინფორმაცია, რომელიც უკვე დაბრუნებულებს საქართველოში, აი მოხარული ვართ, რომ ბიზნესის ყველა წარმომადგენელს გავუზიაროთ, რათა სწორედ ეს დღეს დაიწყო მზადება იმისთვის, რაც ჩვენთვის თითოეული ბიზნესის იმ წარმომადგენლისთვის, რომელსაც უნდა ევროკავშირის ბაზარზე წვდომა, ხვალ იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. რა თქმა უნდა, ეს ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯებია, რომელიც უნდა გადაიდგას გრძელვადიანი პროგრესისთვის. აკაკი თქვენთან დავბრუნდებით და მოდით ახლა უფრო ჩავუღრმავდეთ თვითონ ევრორეგულაციების თემას, აი იქ როგორც იზამ აღნიშნა უკვე ისაუბრეს ძალიან ბევრი ევრორეგულაციებზე. მინდა რომ ევრორეგულაციებზე თქვენს გვესაუბროთ, მაყურებელს და ავუხსნათ, განვმარტოთ რა გულისხმობს მდგრადობასთან დაკავშირებული ევრორეგულაციები, ასევე რამდენიმე დღის წინ დამტკიცდა ასევე საკანონმდებლო ცვლილებები ომნიბუსის პაკეტში, სადაც ცვლილებები შევიდა გარკვეულ რეგულაციებში, აი ესეც რომ განგვიმარტოთ კეთილი, მოკლედ ბოლო პერიოდში მიღებული რეგულაციები შეგვიძლია ორ ნაწილად დავყოთ. პირველი ეს არის ანგარიშგების მიმართულებით არსებული რეგულაციები, მეორე ეს არის ადამიანის უფლებების მენეჯმენტის სისტემა. ანუ პირველ შემთხვევაში ეს არის კორპორაციული მდგრადობის ანგარიშგების დირექტივა, რომელიც 2024 წელს იქნა მიღებული. ამ დირექტივის მიზანია კომპანიებმა ყოველწლიურად მოახდინონ ანგარიშგება სამი მიმართულებით. ეს არის გარემოს დაცვითი მიმართულება, სოციალური ადამიანის უფლებების მიმართულება და მესამე ეს არის მართლობითი მიმართულება. ამ მიმართულებით იმისთვის რომ კომპანიებმა კარგად და სწორი ინდიკატორების საფუძველზე მოახდინონ ანგარიშგება, მათ ეხმარებათ კორპორაციული მდგრადობის სტანდარტები, რომელიც ასევე შემუშავებულია EFRAG-ის მიერ, რომელიც არის ფინანსური მიმართულებით რჩეველთა კომპანია და რომელიც ეხმარება ამ მიმართულებით სტანდარტების შემუშავებაში და ასევე როგორც გითხარით კორპორაციული მდგრადობის სათანადო შეფასების დირექტივა, რომელიც მოითხოვს კომპანიებისგან მენეჯმენტის პროცესის დანერგვას. ეს ნიშნავს გავლენების, უარყოფითი გავლენების იდენტიფიცირებას, პრევენციას და შერბილებას. ამ მიმართულებით 16 დეკემბერს მიღებულ იქნა ცვლილებათა პაკეტი
პაკეტი, ომნიბუსის რეგულაციით არის ეს პაკეტი ცნობილი, რომელმაც გაამარტივა ეს რეგულაციები. სამწუხაროდ ამ ეს გამარტივება ასევე გულისხმობს იმას, რომ უფრო ნაკლებ კომპანიაზე გავრცელდება პირველ ეტაპზე, იმიტომ რომ კომპანიებს მიეცათ დრო იმისთვის, რომ უკეთ მოემზადონ ამ რეგულაციებისთვის, ასევე ქვეყნებსაც, ხო, ამ ქვეყნებს უწევთ, რომ ეს რეგულაციები შემდეგ ასახონ ეროვნულ კანონმდებლობაში და შესაბამისად მნიშვნელოვანი იყო მათთვის უფრო მეტი დროის მიცემა. პირველ რიგში, როდესაც საუბრობთ ჩვენ ამ ორივე რეგულაციაზე, შემცირდა იმ კომპანიების რაოდენობა და აქ თუ საუბრობთ კორპორაციული მდგრადობის ანგარიშგების დირექტივაზე, ეს ეხება ამ შემთხვევაში იმ კომპანიებს, რომლებსაც ყავს 1000 თანამშრომელი და მისი წლიური ბრუნვა არის 450 მილიონი евро, რაც შეეხება კორპორაციული მდგრადობის ანგარიშგების სათანადო შეფასების დირექტივას, აქ კიდევ უფრო გაიზარდა და უფრო მცირე კომპანიებს, მცირე ნაწილს ეხება კომპანიებისას, უფრო დიდ კომპანიებს ეხება. აქ საუბარია იმ კომპანიებზე, რომლებსაც ყავს 5000 თანამშრომელი და მათი წლიური ბრუნვა არის 1.5 მილიარდი евро. ამ ეტაპისთვის ეს ძალიან მცირე კომპანიებს ეხება, მაგრამ აქვე არის დათქმა გაკეთებული, რომ 2029 წელს მოხდება მისი გადახედვა და შესაბამისად უფრო მეტი კომპანია მოხდება ამ არეალში. ეს ყველაფერი კიდევ ერთხელ ადასტურებს, რამდენად სვალებადი არის და რამდენად განვითარებადი ევროკავშირის საკანონმდებლო ჩარჩვა მიმართულებით, რომელსაც ასევე ძალიან სწრაფად უნდა აუწყოთ რიტმი საქართველოშიც მათ შორის. აგაკი თქვენთან დავჩები ისევ სანამ ბოლო კითხვაზე გადავალთ უკვე შეფასების ნაწილში, ამ კუთხით სად დგას ქართული ბიზნესი და სად ხედავთ პროგრესის პოტენციალს, ან რა გამოწვევებს ხედავთ ამ მიმართულებით ზოგადად? მოკლედ საქართველოს ასოცირების ევროკავშირთან ასოცირების შეთანხმების ფარგლებში გარკვეული რეფორმები გაატარა ამ მიმართულებით. აღსანიშნავია, რომ არაფინანსური ანგარიშგების ნაწილში გარკვეული კატეგორიის კომპანიებს საქართველოში აქვთ ვალდებულება, მათ შორის ადამიანის უფლებებთან მიმართებაში, სოციალურ უფლებებთან მიმართებაში ანგარიშგება განახორციელონ. ეს დიდ კომპანიებს ეხება, საზოგადოებრივი დაინტერესების პირები არიან ამ შემთხვევაში და ასევე ეროვნულ ბანკს აქვს ამ მიმართულებით მნიშვნელოვანი რეგულაციები, თუმცა რა თქმა უნდა, სათანადო შეფასების პროცესი და ის რეგულაციები, რაც ევროკავშირში არის, უფრო სიღრმისეულ ანგარიშგებას მოიცავს და ამ მიმართულებით, რა თქმა უნდა, საქართველოს აქვს უფრო მეტი შესაძლებლობა, რომ სხვადასხვა რეფორმები გაატაროს. რაც შეეხება ბიზნესის მზადყოფნას, გარკვეული გლობალური შეთანხმების წევრი კომპანიები ძალიან აქტიურად მუშაობენ ამ მიმართულებით და ჩვენ გვაქვს ჩვენი პროგრამები, აქსელერაციის პროგრამები ბიზნესსა და ადამიანის უფლებების შესახებ. ამ პროგრამის ფარგლებში კომპანიებს აქვს შესაძლებლობა შეისწავლონ ეს რეგულაციები, ევრორეგულაციები და ასევე შეისწავლონ სოფლიო პრაქტიკა, რაც არის ამ მიმართულებით საუკეთესო პრაქტიკები და ეს რა თქმა უნდა მათ ეხმარებათ ამ პროცესების დანერგვაში და ჩვენ აქტიურად ვეხმარებით ამ მიმართულებით კომპანიებს და მინდა ვთქვა, რომ ჩვენი კომპანიები, ჩვენი წევრი კომპანიები ცდილობენ, რომ ამ მაქსიმალურად მივახმოვან ძალიან აქტიურად მუშაობენ ამ საკითხით. ნამდვილად ძალიან დიდი ინტერესი არის. იზაკ, გთხოვთ თქვენ რომ შევაჯამოთ ეს საუბარი და ასევე მინდა გაგვიზიაროთ თქვენი აზრი ევროკავშირის ბაზარი და ევროპულ სტანდარტებთან დაახლოება განიხილება სტრატეგიულ მიმართულებად. და რატომ არის ქართული ბიზნესისთვის ამ კონკრეტულ შემთხვევაში მნიშვნელოვანი ევროკავშირთან ინტეგრაცია, ევრორეგულაციებთან ადაპტაცია და ევროსტანდარტების გათვალისწინება საქმიანობაში, რას ნიშნავს ეს ქართული კომპანიებისთვის? ბევრი სხვადასხვა მიმართულებით, მათ შორის გრძელვადიანი წარმატების მიმართულებით, რაზეც ვისაუბრეთ უკვე. პირველი რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, რას ნიშნავს თვითონ ევროკავშირის ბაზარზე ვწვდომა, ხო? ქართულ ბიზნესს საშუალება იძლევა, რომ მოხვდეს ერთ-ერთ ყველაზე დიდ და გავლენიან ბაზარზე, რომელიც ბუნებრივია მოითხოვს თავის წესებს, იმიტომ რომ ევროკავშირი ამისთვის გრძელვადიანად მუშაობს. საზოგადოების ნაწილისთვის ხშირად ეს განიხილება როგორც რაღაც კონკრეტული ბიუროკრატიული ნაბიჯები და ელემენტები, მაგრამ რეალურად ეს არის კონკრეტული სტანდარტი, კონკრეტული ჩარჩო, გინდა გახდე ამ თამაშის მონაწილე, გინდა იყო ერთ-ერთი ლიდერი ამ თამაში. მაშინ გამოვყევი ჩვენ გაითვალისწინეთ ჩვენი წესები. ამის გარეშე ფაქტიურად წარმოუდგენელია და რა არის ზოგადად ევროკავშირი, ხო? რას ითხოვს ბიზნესისგან? გამჭირვალეობას, მდგრადობას, ანგარიშგებას, ღიაობას
აი მაქსიმალურად ყველაფერი იმას, რასაც ჩვენ ადამიანურ დონეზეც კი ამ ღირებულებებს ძალიან პატივს ვცემთ, სწორედ ამას ითხოვს ბიზნესისგანაც. შესაბამისად, ევროპასთან ინტეგრაცია, ევროკავშირის მაშინაც კი კიდევ ერთხელ აღნიშნავ, როდესაც ის კანონმდებლობა ჯერ არ გეხება, განერგვა შენს ოპერაციებში არის ძალიან მნიშვნელოვანი. და სამ ფაქტორს გამოვყოფთ. ერთ-ერთი არის გამჭირვა, ერთ-ერთი არის კონკურენტუნარიანობა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, მეორე არის ნდობა და მესამე არის გრძელვადიანი დაგეგმა და გრძელვადიანი მიზნები. და თუ შენ არ თამაშობ, ანუ იგივე წესებით, რა წესებსაც შენ გთავაზობს ევროკავშირი, შენ უკვე მსხვილი კომპანია, ან თუნდაც მცირე კომპანიები, რომლებიც ევროკავშირის ბაზარზე არიან წარმოდგენილი, შენ უკვე არ გელაპარაკებია. შესაბამისად, გვინდა ვიყოთ ევროკავშირის და ამ დიდი თამაშის ერთ-ერთი დიდი ოჯახის წევრი, მათი ერთ-ერთი თუნდაც მცირე რგოლი თუ გვინდა, მაშინ აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ და ავსახოთ არა მხოლოდ თქვა და წლიური ანგარიშის შეფასების დროს არა. ყოველდღიურად, იმიტომ რომ ეს უკვე ევროკავშირისთვის გუშინდელი დღეა. წლიური შეფასება წლის ბოლოს რო გამოვაქვეყნებ ანგარიში, რა თქმა უნდა, კარგია, მაგრამ ეს უკვე გუშინდელი დღეა. მათთვის არის მნიშვნელოვანი ყოველდღიურად არასაკეთებ შენ, როგორ გავლენას ახდენ გარემოზე, ადამიანებზე და ასევე პირიქით, როგორ ახდენს გარემო გავლენას შენი ბიზნესის საქმიანობაზე. ასე რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ვიყოთ მზად ევროკავშირთან ინტეგრაციისთვის და გადავდგათ ხელშესახები ნაბიჯები ამ გზაზე. გეთანხმებით, ძალიან დიდი მადლობა სტუმრებს ასეთი საინტერესო საუბრისთვის, მოსაზრებების გაზიარებისთვის. დღეს ჩვენი გადაცემა ამით დასრულებულია. შევხვდებით მომავალ კვირას საინტერესო სტუმრებთან ერთად.